მოგესალმებით, ქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, საკრებულოს ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე გულიკო ზუმბაძე. მოგესალმებით, ქალბატონო გულიკო. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაღურებელს. გმადლობთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენ სანგარიშზე ვისაუბრებთ ჩვენ დღეს. როგორც ვიცით, რამდენიმე დღეს წინ თქვენი სამაჟორიტარო ოლქის მოსახლეობა შეხვდით და წარუდგინეთ მათ ანგარიში 1 იანვრიდან პირველ ნოემბრამდე განხორციელებული საქმიანობის შესახებ. პუნქტობრივად, რა თქმა უნდა, ჩვენ დეტალურად განვიხილავთ ამ მიღწევებს და სხვა განხორციელებულ პროექტებს, თუმცა მანამდე თქვენ მინდა კითხოთ, თქვენ რა ძირითად პრიორიტეტებს გამოყოფთ თქვენი საქმიანობიდან? ხა მე გახლავართ როგორც საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატი, ამავე დროს როგორც ზანეთ ადამიანის უფლებათა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე და სწორედ ამ რანგში წავდექი ამ მოჩევლის წინაშე. ეს იყო რა თქმა უნდა უფრო ლოკალური შეხვედრა, მაგრამ ჩვენ ამ შეხვედრის მერე ახლავე მინდა ვთქვა, რომ გეგმავთ უბნის მიხედვით მოსახლეობასთან შეხვედრას, ანგარიშის ჩაბარებას და ამავე დროს 2016 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებზე საუბარს, რათა ერთად დავგეგმოთ ის ძირითადი პრობლემები, რაც მოქალაქეებს აწუხებთ. ჩვენი საქმიანობა მოიცავს ჩემი პირადი საქმიანობა, რა თქმა უნდა, მაჟორიტარი ოლქის ძირითად პრობლემებს და პრიორიტეტებია ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, ჯერ კიდევ მძიმედ გომარება შეგზები, თუმცა ძალიან ბევრი გაკეთდა 2015 წელს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ 80% მეტი გზებისა, პრობლემატური გზებისა უნდა დავფაროთ კონკრეტულად სამგურის რაიონის ჩემს სამაჟორიტარო ოლქში და შეგახსენებთ რომელი ტერიტორიებია ეს. ეს გახლავთ ძველი ტრადიციული ტერიტორიები, ლილოორხევი აეროპორტი ის დასახლება და ხუთი შემოერთებული ტერიტორია, ნასაგური, წინუბანი, დიდი ლილო, პატარა ლილო და ვარკეთილის მეურნეობა, ახლა ვარკეთილის დასახლება. ეს ტერიტორიები, რა თქმა უნდა, განსხვავდებიან თავისი სპეციფიკით თბილისის სხვა უბნებისაგან და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მეტი პროექტები განხორციელდა ამ ტერიტორიებზე. პრობლემები კვლავ რჩება პატარა ლილოში, ჩვენ გვიყურებს მაყურებელი დარშილება, ესე რა ვთქვათ, პატარა ლილო ძირითადი გზა, გასაკეთებელი ნასაგური გზები და აგრეთვე სხვა გზებიც. მაგრამ დიდი დენობით გზები, დიდი რაოდენობით გზები დაფარულა დიდი ლილოს დასახლებაში და წელს დიდი ლილოს დასახლებაში ფაქტობრივად მომავალ წელს თითქმის ამოვწურავთ გზის პრობლემას. გარდა ამისა, გარდა გზის პრობლემებისა, არსებობს კიდე გამაგრებითი სამუშაობები შენობების, სკვერების კეთილმოწყობა, სპორტული დარბაზების კეთილმოწყობა, სპორტული მოედნების კეთილმოწყობა. 2016 წელს აღებული აქვს მერიას ვალდებულება და მათ შორის ჩვენ აღმოჩენილი წინაშე, რომ არც ერთი სპორტული მოედანი არ დარჩება ყურადღების მიღმა და ყველა სპორტული მოედანი იქნება აღდგენილი. იქ სადაც არ არის ეს, უნდა შეიქმნას ახალი სპორტი. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ და ზრუნვა მათ ჯანმრთელობაზე და მათ განწყობილებებზე. გარდა ამისა, არსებობს ძიმე პრობლემები და ეს ყველასთვის ცნობილია, რომ ჩემს სამარტო ოლქში არის განთავსებული ქალაქის ნარჩენების პოლიგონი, დიდი ლილოს ნაგავსაყრელი. ეს ჩვენ გვერგო მემკვიდროობით და ძიმე მდგომარეობ გვაქვს ამ წუთისათვისაც, თუმცა არის რამდენიმე მილიონი ლარი გამოყოფილი იმისთვის, რომ იქ შედარებით ნორმალიზაციაში მოხდეს ვითარება. და რას გულისხმობს ეს? სამხარეო ექსპერტიზის ბიუროში შესულია პროექტი გაზშემკრების, ამ ნაგავსაყრელზე გაზშემკრების, ეს ტერმინები და სიტყვები ისიც ჩვენ ამორჩეველმა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სუნის წარმოქმნელი გარემოება უნდა შევამციროთ. იზრდება მიმართველობა საავადმყოფოებისადმი, სასწრაფოები ხშირი გამოძახება ხდება ამ ტერიტორიაზე და მე ბრიფინგით ჩავატარე და მიმართე ჯანდაცვის სამინისტროს სხვა სტრუქტურებსაც, რომ ჩავატარო ჩვენ ჯანმრთელობის კვლევა ამ ტერიტორიაზე ადამიანების და დავეხმაროთ მათ, სანამ ეს ვითარება ბოლომდე იქნება აღმოფრული. გარდა ამისა, რომ იქ მოხდება ვითარების ნორმალიზაცია, არის ახალი წინადადებები შემოსული, უკვე იხილება ახალი ალტერნატიული ვარიანტის შესახებ და ეს არის ახალი გადამამუშავებელი საწარმო. სად იქნება განთავსებული და როგორი იქნება ამ წარმოს ფუნქციონირება, ამას ახლო მომავალი გვიჩვენებს. თავარია, რომ ჩვენ ვადემნებთ, თავარია, რომ საკრებულო არის ფხიზლად ადამიანის ფუნდამენტურ კონსტიტუციაში წერია, რომ მათ აქვს ჯანმრთელ გარემოში ცხოვრების უფლება, უსაფრთხო გარემოში ცხოვრების უფლება და ჩვენ ამ წესს ვიცავთ, ამ მოთხოვნას ვიცავთ და ვცდილობ დავეხმაროთ მოქალაქეებს, რომ სწორედ ასეთ გარემოში მოუწიოთ მათ ცხოვრებამ. რადგან ჩვენ ეკოლოგიური
ტექნოლოგია ვახსენეთ, აქვე მინდა გითხრათ, რომ თბილისის მერიამ საკრებულოს შესაბამის კომისიასთან ერთად უკვე მიიღო დოკუმენტი ეკოლოგიური სტრატეგიის შესახებ, გარემოს დაცვის ეკოლოგიური სტრატეგიის შესახებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი და ამ დოკუმენტის შემუშავებაში მუშაობდნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, დაინტერესებული პირები და ფაქტობრივად ყველა ფერს მოიცავს, ეს არის სახელმძღვანელო სახით გამოცემული ეს დოკუმენტი და მოიცავს აბსოლუტურად სწორ მიდგომებს მიმართულებას ქალაქში ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით. ახლა მთავარია, რომ გეგმათ ვაქციოთ ეს სტრატეგია და საზოგადოებას შევთავაზოთ, თუ რა ვადაში, რა პერიოდში მოხდება ყველა იმ პრობლემების აღმოფხვრა, რაც დედაქალაქს უდგას. ეს არის თუნდაც საცობები, თუნდაც გამწვანების საკითხი, ეს ჩვენი არჩ პრიორიტეტია და წელსაც ამ შემოდგომასაც მრავალი ათასი ენერგიის დარგვას გეგმავთ რაიონების მიხედვით, სამაჟტო ოლქების მიხედვით. ჰაერის შემცირება, ნახშირორგნის შემცირება, ჰაერზე კონტროლი, შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს ხელსაწყოები, ერთადერთი ხელსაწყო გვაქვს ლაშში ჯვარში და ამის შესახებ არ აქვს მოსახლეობას ინფორმაცია, იზომება, არ იზომება, მიეწოდება ხალხს, არ მიეწოდება. ანუ წყალი, ყველაფერი გარემომცველი საყვარო, აბსოლუტურად ამ დოკუმენტში გაწერილი ყველაფერი მთავარია სიტყვა საქმეთ იქცე. მთავარია გაიწეროს გეგმაში და ეს განხორციელდეს ეტაპობრივად. და არათავში არ დავიცვათ, არ დაუშვათ შეცდომები. ფიქრობ რომ ეს იგი 2-3 წელს განმავლობაში ჩვენ ძირითადი გარდატეხა აუცილებლად მოვახდინოთ ქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის. ესეც ძალიან მტკიცე ნაბიჯებით, მტკიცე და ფართო ნაბიჯებით არის გადასადგმელი. შესაბამისად ჩვენი, ასე ვთქვათ, ყველა გადაწყვეტილებები, რაც საკრებულოში შემოდის, ამ წელში განიხილება. ხომ არ ადგება ესა თუ ის გადაწყვეტილება, ხომ არ მიადგება ამ გადაწყვეტილებით ზიანი მოქალაქეებს, გარემოს, მათ ჯამთ ადამიანებთან ჯამთელობას. ჩვენი გაცემული მერის მიერ გაცემული მერზე გულწყობთ, იმიტომ რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ერთად მუშაობთ და პოლიტიკა ერთად გვაქვს შემუშავებული. გადაწყვეტილებების დროს, როდესაც სამშენებლო ნებართვები გაიცემა, მეტი წილი ერთმობა უკვე გამწვანების ნაწილს. ანუ არ ხდება ისე, რომ ამის მის გარეშე, სადგომების გარეშე, გამწვანების ტერიტორიის გარეშე მიიღონ გადაწყვეტილება და სამშენებლო ნებართვები გასცენ. ის რაც უკვე გაფუჭებულია, სადაც არ არის შესაძლებლობა, იქაც მიმდინარეობს კვლევები და უნდა წარმოიშვას თავისუფალი სივრცები, სადაც იქნება რეკრეაციული ზონები, ადამიანთა თავშეყრის ადგილები, თავისუფალი სივრცები. აი ამ მიმართულებით უნდა ვეროთ. ეხლა სიტყვა გამიგრძელდა ამ თემას ასაუბროთ, მაგრამ ეს სწორედ ის პრობლემა, რაც დედაქალაქს აწუხებს, დაწყებული ხსენებული ნაგავსაყრიდან დამთავრებული მანქანის გამონაბოლ ქვამდე. მანქანთან დაკავშირებით მინდა გითხრათ რომ არის მსჯელობა იმის თეობაზრომში იქნას ჯგუფი, რომლებიც იმუშავებენ ამ მანქანების გამონაბოლქვან დაკავშირებით, კერძო ტაქსებთან დაკავშირებით. მათ დავალდებულება აუცილებელია, რომ მათ ქონდეთ ტექნიკური გამართულობა. გასაგებია, რომ ისინი ოჯახს ინახავენ ამით, მაგრამ მათი გამონაბოლქვი, დაზიანებული მანქანისგან მიღებული გამონაბოლქვი ადამიანის ჯანმრთელობას იმ ხელა ზიანს აყენებს, რომ შემდეგ მათ ოჯახებსაც და ადამიანებსაც ბიუჯეტსაც, რა თქმა უნდა, ძვირი უჯდებათ. ბიუჯეტს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ არიან დაცული, ისა დაზღვეული ადამიანები, საყოველთაო დაზღვევა მუშაობს მერიაში, საყოველთაო დაზღვევის ნაწილში, რასაც საყოველთაო დაზღვევა არანაზღაურებს, მერიაში შემოგვთრი შემთხვევაში ადამიანებს, ვისაც არ აქვს საშუალება და მერიაც უფინანსებს, ანუ ჩვენ უფინანსებთ კიდევ დამატებით დახმარებას. ანუ ეს არის ძალიან დიდი თანხები მიმართული ადამიანის ჯანმრთელობისთვის და ის ფაქტორები, რაც ადამიანის ჯანმრთელობას აზიანებს, ბუნებრივია უნდა იქნას აღმოფხვრილი. აუცილებლად მინდა კითხოთ თქვენს ბიუროზეც, ზოგადად ახალი ხელისუფლების პირობებში ყველა მაჟორიტარი დეპუტატის საქმიანობა მიმართულია იმისკენ, რომ მაქსიმალურად იყოს გამჭირვალე ურთიერთობა და დალაგებული ურთიერთობა ამ მომრჩეველთან. უამრავ ადამიანს შემოაქვს წერილი მაჟორიტარ ბიუროებში, ძირითადად რა პრობლემების წინაშე დგას თქვენი მოსახლეობა და თქვენი მაჟორიტარობის პერიოდში რა ტიპის დახმარებები უკვე გაეწიათ თქვენს ამ მომრჩეველს? მაჟორიტარის ოფისი, ასე ქვია ჩვენს ოფისებს, სადაც არის ჩვენი წარმომადგენლები და ყოველდღიური შეხება აქვთ მათ ამ მომრჩეველთან. სამწუხაროდ ჩემი ტერიტორია ისა განლაგებული, როგორც მოგახსენეთ, ძალიან გაფანტული გეოგრაფიულად ერთმანეთისგან დაშორებული, ერთი ცენტრი არ არის, სადაც ერთი ოფისზე მეტი უფლება არ გვაქვს დავიქირაოთ. ადვილად მისასვლელიც არ არის ეს ერთი ცენტრი. ერთხელ ილოში ქონდა, ეხლა ორხევში გვაქვს.
მაგრამ მოქალა მიუხედავით ამისა, მოქალაქები ხშირად გვაკითხავენ, აკითხავენ ჩვენს ოფისებს და რამდენიმე ასეული მოქალაქეს ხვდებით ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში. მათი მომართვიანობა ძირითადად არის სოციალური, მინდა გითხრათ, სოციალური დახმარების თვალსაზრისით. Ну, საერთოდ ზოგადად საკრებულოში მიმართვიანობა არის პირველში დასაქმებასთან დაკავშირებული სოციალური, ეს რო ვიცოდეთ. შემდეგ არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, კორპუსების, ამხანაგობების, არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები დაუკანონებელ, ეგრეთ წოდებულ დაუკანონებელ ბინებთან დაკავშირებით. სამწუხარო ჯერჯერობით რეალური ნაბიჯი არ იქნა გადადგმული ხელისუფლების მხრიდან. ჩვენი მხრიდან, რაც ჩვენ კომისიას ეხება, ჩვენ კომისიის დონეზე არერთხელ გავიტანეთ ეს საკითხი, რომ საჭიროა, რომ ეკონომიკის სამინისტრო მერიამ შერეულმა ჯგუფმა იმუშაოს ამასთან დაკავშირებით, ადამიან დავიწყოთ პრივატიზირება ამ ობიექტების. ყოველ შემთხვევაში იმ ობიექტების და ხას უსვამ ამას, სადაც ადამიანები უკვე 20 წელია ცხოვრობენ. რამდენიმე წელია ცხოვრობენ, იხდიან კომუნალურ გადასახადებს, არიან აბონენტები, არიან რეგისტრირებული ამის სამართზე და ეს ობიექტები დღეს არანაირ სტრატეგიულ მნიშვნელობის ობიექტები არ გახლავს, ასე ვთქვათ, ინვესტიციის თვალსაზრისით. და პირიქით უკვე ინვესტიცია განხორციელდება და ინვესტორს უხერხს, რომ ეს ადამიანები დააკმაყოფილოს და საინვესტიციო გარემოს შექმნას იქ და განახორციელოს ინვესტიციები, ამ ადამიანებს დააკმაყოფილებენ და შემდეგ განახორციელებენ ინვესტიციებს. ამიტომ ფიქრობ, რომ ჩვენ ადამიანებს უნდა გაუჩინოთ ეს საკუთრება, ვისაც რა თქმა უნდა უკვე ეკუთვნის ეს და ვისაც ხასუსავ ალტერნატიული საცხოვრებელი არ გააჩნია. ზრუნვა მოქალაქებზე არის ჩვენი ვალი. ამაზე თვალის დახუჭვა არ შეიძლება, რომ თითქოს ასეთი მიდგომა არის ხოლმე, რომ წავახალისებ ჩვენ შეეჭრებთ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ასე არ უნდა მოხდეს. ადამიანები, რომლებიც ხასუსავ ცხოვრობენ უკვე 20-30 წელია და სხვა საცხოვრებელი არ გააჩნიათ, არიან რეგისტრირებული. ამას იმიტომ ვიმეორებ კიდევ, რომ მითხრა ხაზგასმით, კიდევ ერთხელ ხელისუფლების წარმომადგენელს, ცენტრალურ ხელისუფლებიდან, ვისაც ამ საკითხის გადაწყვეტა ეხება, კიდევ ერთხელ მიაქციოს ამას ყურადღება, დავიწყოთ რაღაცით. ბოლოს და ბოლოს ჩვენ არ გვაქვს საბინაო პოლიტიკა. არ არსებობს საბინაო პოლიტიკა, არ გულისხმობ იმას, როგორც საბჭოურ სისტემაში იყო, რომ რიგში იყო ადამიანი და იღებდნენ ბინას. რა თქმა უნდა, საბინაო პოლიტიკა მაინც უნდა ქონდეს, უნდა ქონდეს იმ ადამიანების მიმართ, ვისაც შეზღუდული უნდა არის ადამიანები არიან და სხვა გზა არ აქვთ, არაფერი საშუალება. ასე მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, ვისაც ალტერნატიული საშუალება არ აქვთ, ადამიანებს, ვისაც არიან გადახდის უნარიანები, მაგრამ ერთბაშად ვერ შეიტანენ, ერთბეშად ვერ იყიდიან ბინას. ანუ ეს ასეთი პოლიტიკა ვერ ძალიან ბევრ ქვეყანას აქვს, ევროპის ქვეყნებს, წარმატებულ ქვეყნებს აქვთ, აქვთ პოსტსაბჭოურ ქვეყნებს, შუა აზიის რამდენიმე ქვეყანას და მიმდინარე წლის აპრილის თვეში გაეროს ეკონომიკის კომისიამაც, სადაც მეც მონაწილეობ ხოლმე სემინარებზე და სესიებზე, მიიღო საცხოვრისი ხელმისაწვდომობის ქარტია. და მე ვთხოვე გავგზავნე წერილი ბატონ დიმიტრი ქუმსიშვილს, ვინაიდან მათი წარმომადგენელი ოფიციალურად მონაწილეობდა ამ ქარტის შემუშავების პროცესში, რომ დაიწყოს ამ ქარტის ქართულ ენაზე თარგმანი და შემდგომი იურიდიული პროცედურები, რათა შემდეგ ყველა კანონი შეუსაბამოთ ამ ქარტიას და ადამიანებმა იცოდნენ, რა კანონი მოქმედებს ამ საცხოვრისი ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს პრობლემას თვლი ნომერ მეორე პრობლემად ეკოლოგიის შემდეგ. მაყურებელი ყოსქალ ბატონ გულიკო, კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მაქვს ასეთი შეკითხვა ხალ ბატონთან. გისმენთ ბატონო, პირდაპირ ეთერში ხართ. რა უფლებით გაეცით და რა ნებართვით მეორე და მესამე კვარტალში არის ორებს შეველაზე მშენებლობის უფლება? გასაგებია, მაგრამ ეხლა არ არის დაკონკრეტებული რაზეა საუბარი, ნამდვილად არა დაკონკრეტებული და პასუხის გაცემა, რა თქმა უნდა, ვერ მოვახერხებ, თუნდაც არ არის დაკონკრეტებული რა ხდება შენებლობის ნებართვებს გასცემ ზოგადად არქიტექტურის სამსახური ქალაქ თბილისის მერია. და უნდა მიმართოს ბატონმა შესაბამის სამსახურს და იქ მისცემენ ინფორმაციას, რის საფუძველზე ხდება ამა თუ იმ ტერიტორიის გასხვისება. ტერიტორიის გასხვებასთან დაკავშირებით ხმელთაშუა ჩვენთანაც შემოდის განცხადებები და ერთ-ერთი აქტუალური საკითხი თქვენთან მოსვლის წინ მაესტროს ჩემი კომენტარი ჩაწერა ჯავახეთის 66 ნომერთან დაკავშირებით, სადაც გასხვის და ტერიტორია და მოსახლეობა აპროტესტებს ამ გასხვისებას, ვინაიდან საფრთხე ექმნება სწორედ ჩვენ პრიორიტეტად აღ ერბულ ეკოლოგიურ მდგომარეობას, ანუ შეიძლება გაიჭრას ხეები, სამშენებლობები წარიმართოს და მათი უფლებები იყოს შეზღუდული. ამასთან დაკავშირებით მიდი სასამართლოში დავა და როდესაც სასამართლოშია დავა, ჩვენ ველოდებით ყოველთვის სასამართლოს გადაწყვეტილებას, ხოლო ამის შემდეგ გადავდგ
ადგავთ ნაბიჯებს. ასე რომ მერია სიფთხილეს იჩენს ტერიტორიების გასხვისებასთან დაკავშირებით და ყველა გადაწყვეტილება იხილება სწორედ ეკოლოგიური უსაფრთხოების ჭრილში. კიდევ ერთი მაყურებელი ყოფს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მაინტერესებს ახალ აშენებული კორპუსებს მერია რატო იბარებს ყოველგვარი გამწვანების გარეშე და მოუწყობელი ავტოსადგომებით. მაშინ როცა არის არქიტექტურის სამსახურის ბრძანება რომ უნდა მოეწყოს გამწვანება ამდენ კვადრატულზე ეს ზედამხედველობის სამსახურმა ხო უნდა გაითვალისწინოს აბა მერიის არქიტექტურის სამსახური რას ავალებს მშენებელს რას მოუწყობელია ავტოსადგომი გამზირზეა ეს კორპუსი ქეთევან წამებულზე 68 ნომერი და წინ გასაჩერებელი ადგილი აღარ არის. ხშირია გუშინ წინ მაგალითად ესეთ ფაქტს ჰქონდა ადგილი რომ მანქანას პარავდნენ ნაწილებს და პოლიცია დაადგა თავზე. მადლობა. დიახ, მე როგორც მოგახსენეთ, ოდესაც ნებართვები იცემა, ახლა ახალი ხელისუფლების ადგილობრივი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ, კვე 1 წელიწადია, რაც შეიცვალა თბილისის მერიაში ადგილობრივი ხელისუფლება, ნებართვების გაცემის დროს გათვალისწინებულია გამწვანება. როგორც მოგახსენეთ, ახლა შემთხვევაში ეს არის პარკების ახალი პარკების დასასვენებელი პარკების შექმნა, ნარგავების დარგება და ასე შემდეგ. ის რაც უკვე გაცემულია ჩვენამდე, ასე ვთქვათ, რაც უკვე აშენებულია ბუნებრივია იმაზეა საუბარი, ანუ აკვე აშენებულ კორპუსებთან დაკავშირებით და იმ პირობებში, რა პირობებითაც ეს ნებართვები იყო გაცემული, არ იყო გათვალისწინებული. ამიტომ შესაბამისად, თუ არ მოხდა, თუ უარი ეთქვა, მაგრამ ჩაბარება როგორც ასეთი არ ხდება, ცოტა სხვანაირად არის ეს პროცესი ახლა. ესეც სხვა ცალკე პრობლემა უნდა ხდებოდეს, ჩაბარება და დგრადობის შემოწმება და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რადგან თქვენ შევეხეთ, მაშინ ვეტყვი ამასაც, რომ სამწუხაროდ არ ხდება მონიტორინგი და კონტროლი, რა მასალით შენდება, რამდენად უსაფრთხოა მოქალაქეებისათვის. ანუ ეს არის კეთის ინდისერებაზე დამოკიდებული მშენებლების. მეტი კონტროლი და მეტი მონიტორინგი საჭირო და ნორმების შესრულება საჭირო. დავალდებულება, მე ფიქრობ, ამასთან დაკავშირებით მე კონკრეტულად ჩემ კომისიის მომაზე საკითხი დადგეს, რათა როდესაც ამ დაიწყება მშენებლობა, აუცილებელი კვლევები ერთოდეს, ასე ის კვლევები არ არის საკმარისი, რასაც მოიტანენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ინვესტორები სახლებს შენებლობების დროს უნდა იყოს საჭირო მეტი გარანტია ჩადებული, რომ ეს კორპუსი იქნება უსაფრთხო ადამიანებისათვის. და რაც შეეხება ტელემაყურებლის ზარს, რომ რატო იბარებენ, იმიტომ რომ ეს არის ძველი გაცემული ნებართვების საფულს, რაც არ ეწერა ინვესტორს ვალდებულებად გამწვანების. კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, ქალბატონო გულიკო, მოგესალმებით. მე ვრეკავს საბურთალო და მაპატიეთ, ძალიან მაწუხებს აი ეს ვაუჩერების კომუნალური გადასახადების რომელიც გაუქმდა. მე მაინტერესებს რომ გვიპასუხოთ ამ შეკითხვაზე, როგორ ფიქრობთ თქვენ საქართველოსში ცხოვრობენ მარტო ღარიბები და მდიდრები, საშუალებენა არ არსებობს? ჩვენ არ გვინდა ის დახმარება, რომელიც საშუალებენას რომლებსაც ძალიან მაგრად გვიჭირს ამ კომუნალური გადასახადები. მადლობთ. დიახ, კომუნალური გადასახადების შეიძლება არ აქვს მოქალაქეს ინფორმაცია. იმის შემდეგ, რაც დენის ტარიფი გაძვირდა, დამატებითი სუბსიდიები შემოიტანა, როგორც ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ისე ადგილობრივმა ხელისუფლებამ, ცენტრალურმა განახორციელა ადგილობრივი ხელისუფლების მისამართით და ადამიანები, რომ 70000 კულას ქვემოთ იღებენ კიდევ განსაკუთრ დანამატს თანხის სახით კომუნალური გადასახადების დასაფარად, მაგრამ ის ვაუჩერები, რაც იყო ხო, ძალაში რჩება ყველა ოჯახისათვის. პირიქით ჩვენ ქონდა პრეტენზია და მე პირადად, რომ უნდა იყო შესწავლილი ოჯახები, ყველა არ არის სიღარიბის გვარს მიღმა, მაგრამ საშუალო ოჯახები, მაგრამ ოჯახები, რომლებსაც არაფერი არ უჭირთ, იმის 20 ლარი გადაიხადონ 20, 100 და ასე შემდეგ გადასახადები და მიემართოს ის თანხები იმ ხალხისგან, ვისაც უფრო მეტად უჭირს. ამიტომ აქ ყველა ერთნაირად არის, ერთნაირი მიდგომა ყველა ოჯახის მხრიდან, ხელფასიანი იქნება შემოსავლო თუ არა შემოსავლო და ყველა ოჯახი მიიღებს იმ ვაუჩერს, რაც არსებობდა. ამის შესახებ სხვათაშორის მაყურებელს მინდა შეგახსენო, ამის შესახებ ჯაბას ჩემ სპეციალური ბრიფინგი გამართა დაახლოებით 2 კვირის წინ და მას შეუძლია ყველა დაინტერესებულ პირს მოიძიოს ეს ინფორმაცია. კიდევ ერთი მაყურებელი ყოფს ხაზზე. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მარტო შეკითხვა კალბატონთან. დიახ, გისმენთ. კალბატონთან რასთან დაკავშირებით? მეცნიერებათა აკადემიასთან. სრული გაუგებრობა. კალბატონთან რასთან დაკავშირებით?
ბატონო, მე გთხოვთ, რომ ტელევიზორს ხმა ჩაუწიოთ, ვინაიდან ობა, იმდენი გადამფრთხილია სუვენირები, ჩარჩოები. რო ვერ გაივლი, ვერ გახვალ, ვერ გაიგებ. შესაძლებელია მხოლოდ ხატრები რო დარჩინე, დანარჩენები გასაყვანია, ამ გადასახდელს იქთიან და ვინ არიან, რა არიან, აბსოლუტურად გაუგებარია. გმადლობთ. ეს არის გარევაჭრობის საკითხი და გარევაჭრობა ზოგიერთ ნივთებთან დაკავშირებით არის დაშვებული და შესაბამისად ამას აკონტროლებს შესაბამისი კანონი და ზედამხედველობის სამსახური. მეცნიერებათა აკადემია თვითონ არ არის საცხოვრებელი ადგილი, რომ თქვათ იქ მოქალაქეს რამე პრობლემა ექნებოდათ. იქ იყიდება ძირითადად სუვენირები და თუ კი ისეთი ნივთები იყიდება, სუვენირები, სამხატვრო ნამუშევრები, მხატვრული ნამუშევრები, თუ კი ისეთი ნივთები იყიდება, რომელიც თქვა საინტერესო მდგომარეობას არ შეესაბამება, ანუ რაღაც იერსახეს ქალაქის სასტუმრების თვალში, მაშინ რა თქმა უნდა შესაბამისმა სამსახურმა უნდა იმჯელოს ამის თაობაზე. კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ვარშაველას მეორე და მესამე კვარტალს შორის 126 სკოლას დაარტეს ტერიტორია. ეზოს გულისხმობთ თქვენ თუ რა ტერიტორიაზეა საუბარი? ააშენეს საცხოვრებელი სახლი. კითხვა რა შემდგომარეობს ბატონო? ანუ სკოლას საერთოდ ტერიტორია? ვინაგებს ამაზე პასუხს? გმადლობთ. დაახლოებით უპრესტორეს ეს არის უკვე უკვე ეს გახლავთ ის როცა ნებართვა გაცემულია 2014 წლის ივლისამდე, ვიდრე ახალმა ხელისუფლებამ დაიწყო მოღვაწეობა თვითმმართველობაში. ამიტომ შესაბამისად ნებართვა გაცემულია, შენებლობა დაწყებულია. ჩვენი სურვილის მიუხედავად, რომ შეჩერებულიყო ასეთი ტიპის ნებართვები, შენებლობები, შეუძლებელი გახდა, ვფიქრობ, რომ რამდენიმე არის ეს სასამართლო პროცესი, შეუძლებელი გახდა ვინაიდან მაშინდელი კანონის მიხედვით და მაშინდელი მიდგომის მიხედვით შესაბამებოდა მათი მოქმედება კანონს, არ ეწინააღმდეგებოდა კანონს და ნებართვები გაცემულია და ჩვენი მიმართ, ჩვენი მიდგომა შენებლობებთან დაკავშირებით არის უფრო მკაცრი, ვიდრე წინა ხელისუფლების პირობებში. თუმცა თქვენ ახსენეთ სასამართლო ამ შემთხვევაში შეუძლია თუ არა თავად მოსახლეობა სარჩელი შეტანა, უკვე რომ ამას მოიცეს ყურადღება ახალი კანონმდებლობის პარაგრაფში. თუ კი, რა თქმა უნდა, თუ კი ეს გადაწყვეტილება, ანუ კონკრეტულ შემთხვევაში ეს მშენებლობა არ ღვევს მათ უფლებას, მოსახლეობას უფლება აქვს შეიტანოს სასამართლოში სარჩელი. მათი ეს მათი კონსტიტუციური უფლებაა. და მოხარული ვიქნები თუ ასეთი აქტიური მოქალაქეები იქნებიან და დაიწყებენ თავის უფლებების დაცვას. რეკლამის დროა, ჩვენ ეთერში რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საუბარს მაყურებელ შეგახსენ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო ჩვენ სულ მალე დაბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერში, ამის შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, საკრებულოს ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე გულიკო ზუმბაძე. ქაბატონ გულიკო, აუცილებლად მინდა კითხოთ კიდევ რამდენიმე თქვენს ინიციატივას, რომელიც უშუალო ჯანდაცვას ეხება. როგორც ვიცით, თქვენ გამოდიხართ აქტიურად საზოგადოებაში კიბოს პრევენციის და ადრეული დიაგნოსტიკის პოპულარიზაციისთვის. აი რა პროექტებს გეგმავთ, ანუ უკვე რა პროექტებს ბიარის შემოშავებული ამ კუთხით? დიახ, მოგეხსენებათ, რომ არსებობს ქალაქში სკრინინგ ცენტრები, რომელსაც მთლიანად აფინანსებს უკვე ჩვენი ბიუჯეტი, ადგილობრივი ბიუჯეტი და ის მოიცა ადრეულ დიაგნოსტიკას, ეს ამიზნით არის შექმნილი. ჩვენ გასულ წელს იყო და წელსაც აქტიურად ვართ ჩართული კიბოს საერთაშორისო დღეს და კიბოს ამდენ ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. მოვაწყო ჩემი ინიციატივით აქცია და საკრებულოს დეპუტატები ვეწვია სკრინინგ ცენტრ და ვეწევით პოპულარიზაციას ადრეულ დიაგნოსტიკისათვის. ყველა პირობა და მინდა რომ მაყურებელს მიმართო, ყველა პირობა შექმნილი იმისათვის ასეთ სკრინინგ ცენტრებში, რომელიც არის წერეთელზე და კალაუბნის ქუჩაზე, ასეთი ცენტრები, ყველა პირობა რომ მოხდეს ადრეული დიაგნოსტიკა. მიბრძანდნენ ბატონებიც, ქალბატონებიც და ჩაიტარონ სპეციალური გამოკვლევები. რა მნიშვნელობა აქვს ამას? ადრეულ დიაგნოსტიკას, ადრეულ საფეხურზე, ადრეულ საფეხურზე ხდება მკურნალობა არის ბევრად ადვილი.
და ადამიანები ოჯახს უნარჩუნდებიან, ასე ვთქვათ. გამოჯანმრთელება არის ძალიან ადვილი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ის გაღებული ფული, რაც ქალაქი იღებს, რასაც ადამიანები, გადამხდელები იღებენ, რათა მოხდეს პრევენცია ამ დაავადების, იყოს კარგად გამოყენებული მოსახლეობის მხრიდან. ამ მიზნით, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ღონისძიებები იმართება და ჩვენ წელს ბიუჯეტში იმის მიხედვით, თუ რამდენია იყო მიმართვიანობა ამ სკრინინგ ცენტრებში, ჩვენ მზად ვართ გავზარდოთ ბიუჯეტი, თუ კი ისინი მოგმართავენ სკრინინგ ცენტრები, რომ მიმართვიანობამ გაიზარდა და გჭირდება დაფინანსების გაზრდა. მზად არის თბილისის მერია საკრებულო, რომ ბიუჯეტი გავზარდოთ, რომ ადამიანებს ქონდეთ განცდა იმისა, რომ შეუძლიათ მიმართონ ამ ცენტრებს და წინასწარ გამოიკლონ თავისი ჯანმრთელობა და აღმოაჩინონ თუ კი რაიმე მათ დაავადების კერა და უმკურნალო შესაბამისად. სხვადასხვა დღეს არის თბილისის საკრებულოში ძუძუთ კიბოთ დაავადებული ქალბატონების, რომლებიც ებრძვიან და კლუბიც არის შექმნილი და მრავალი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს ამ მიმართულებით. კიბო არის დაძლევადი და მთავარია, რომ საზოგადოებას ჰქონდეს კარგად გაცნობიერება, როგორ ებრძოლოს ამ დაავადებას. ეს იქნება ადრეული პრევენციული გამოკვლევები თუ შემდგომ უკვე დამდგარ პერიოდში ეს განწყობილებები და ის პროგრამები, რა პროგრამებსაც ჩვენ თავაზობთ მოსახლეობას. დღეს საკრებულოში ძუძკიბოთ დაავადებული ქალბატონები მართავენ შესანიშნავ ღონისძიებას, პოდიუმზე გამოდიან ეს ქალბატონები, იბრძვიან სიცოცხლისათვის და ჩვენი მხარდაჭერა მათ ყოველთვის აქვთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბროთ ამქამდე არ მივიდეთ და ვიყოთ ჯანმრთელები, წინასწარი გამოკვლევები. სხვადასხვა ჯანდაცვის საყოველთაო სისტემის ამოქმედების მერე ადამიანებს უადვილდებათ ექიმებთან ვიზიტი და შესაბამისი პროცედურის ჩატარება, მაგრამ გვაქვს მინუსი და ამასაც მე ვაყენებ ინტენსიურად იცის კარგად ისინი კარგად დაინტერესებულმა ადამიანებმა. ჩვენ გვჭირდება ადგილებზე პირველადი ჯანდაცვის მომსახურების ობიექტები, პოლიკლინიკები. ამის გარეშე შეუძლებელია იყოს ეფექტი ტური ჯანდაცვის სისტემა. თუ ადამიანი გეოგრაფიულად არ აქვს მას საშუალება, რომ მივიდეს ახლომდებარე პოლიკლინიკაში, ჩაიტაროს გამოკვლევები და შესაბამისად ისევ და ისევ პრევენცია, თავი ჯანმრთელობის მხრივ განახორციელოს, მაშინ უკვე გამწვავების შემდეგ, რა თქმა უნდა, ძნელია უკვე მკურნალობა და უფრო მეტი უჯდება ოჯახსაც, სახელმწიფოსაც და ასე შემდეგ. ამიტომ ჯანდაცვის მინისტრმა რამდენიმე თვის წინ განაცხადა, რომ ეს პირველადი ჯანდაცვის მომსახურება ხურობის სერვისები უნდა იყოს ტერიტორიების მიხედვით და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან სწრაფად არის გადასადგმელი და თხოვ კიდევ ერთხელ ბატონ სერგენკოს, რომ ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადადგას ამ მიმართულებით. აი, მაგალითად, ორხევის დასახლებას ჰქონდა პოლიკლინიკა, დღეს შეზღუდული არიან, უკვე გაიყიდა, გაერთიანდა, რაღაც მოხდა. ვარკეთილი დასახლებაში იყო პოლიკლინიკა, აღარ არსებობს. ასევე სხვა დასახლებაში, დიდრილოში და ასე შემდეგ. 2-3 ტრანსპორტის გამოცვლა არ უნდა უწევდეს ადამიანს, რომ მან ელემენტარულად ანალიზებისათვის და თუ რამე აწუხებს დროულად მიმართოს ექიმს და ამხელა ტერიტორიის გავლა არ უნდა უხდებოდეს. ჩვენ დავამოქმედოთ ეს ქსელი ძალიან ეფექტურად. წინა ხელისუფლების პირობებში ჩაიხსნა ეს ქსელები, გასხვის და პოლიკლინიკები და რა თქმა უნდა ის მიმართულება არ აქვს, რაც აი ჭირდება ჯანდაცვას და ზოგადად ამ პრევენციულ ღონისძიებებს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს ჩვენ ადგილებზე ეს პირველადი ჯანდაცვის მომსახურების ობიექტები. მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ქალბატონო გულიკო, მინდა ძალიან დიდი პატივისცემა დავაფიქსირო, ბევრი ადამიანის გამსმენელია, რომ ვეხმარებით და ეს თქვენი ძალიან დიდი კეთილშობილების გამოხატულება. ასევე თქვენს და ბატონ მესაც მინდა მადლობა გადაგიხადოთ, რომ ზრუნავთ ეკოლოგიაზე. თუმცა სამწუხაროდ ჩემ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო ზაგძალადობს უკვე რამდენიმე წელია ისევ ეს მინისტრით და ძალიან რთული მდგომარეობა. ეს ერთი და თუ შეგიძლიათ კონკრეტულად იქნებოდეთ. ბევრ ადამიანს ეხმარებით, მაგრამ საერთო ჯანმრთელობა აღარ შეგვჭირდა ისეთ მდგომარეობაში ვართ ამ კონკრეტულად. კონკრეტულად რა მდგომარეობაში ხართ? იქნებ გვიამბოთ. უკანონო მომწავლელი საწარმოებია მანქანების ღებვა და დაგუდულებლად გაუბედურებულები, მაგრამ ტერიტორია თქვის. ტერიტორია თუ შეიძლება, მაგრამ კონკრეტული ჩინოვნიკებია ამ მინისტრის პირიკაშვილის ოფისის ამ ყოლას მეგობარი რაღაც და ამად გამო მოკლედ არ გაყავთ ესენი და ჩვენ ვართ ას ალტერნატიულ ფარჩი არ გავყარვართ და საერთოდ ჯოჯოხეთად გვექცაც ხორება და ჯანმრთელობა აღარ შეგვჭა. ესე რომ მოგმართოთ ეს პრობლემა, მაგრამ მე სხვა რაღა მინდა კითხო. თქოოთ, მარტოხელა დედას რაც ეხება. იყო საუბარი რაღაც თითქოს დახმარებებზე და საერთოდ თითქოს კანონგარეში არიან ეს ადამიანები.
აი მრავალშვილიანებზე იღებენ 50 ლარს ხა სოციალურ დაუცველი სტატუსის მშობლები და მარტო ხელად ეძებს ხო არაფერი არანაირი დახმარება არ არის არცეთი არ ჯანდაცვამს არცეთ პროგრამაში არ არიან ეს ადამიანები და ძალიან ბევრი ხა ერთმაც აბორტი გაიკეთა გოგონამ რაღაც და ასე შემთხვევაში შიშისაგან დედები უარს ამობენ ბავშვების გაჩენაზე და ძალიან ბევრი ფატალურად თავდება და ახლა ეთერშიც რომ მოყვებია ყველაფერს და იქნებ ხუნდათის ფონდი საუბრობდა კომიტეტი რაღაც იყო იყო და ეს ყველაფერი ისე ჩაჩუმდა და იქნებ რაღაც სერიოზულად წამოვიდეს ეს თემა. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ბოლო თემისათვის. შე პირველზე ვიტყვი, რომ მოგმართო ჩვენ კომისია საკრებულოს ადამიანის ფონდასა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიას აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ასეთი საწარმოები არის ძალიან ბევრ ტერიტორიაზე, განსაკუთრებით პერიფერიებზე გაფანტული. არის ალექსევკაში ალუმინის ქარხანა და მიუხედავად ჩემი და ხალხის ბრძოლისა, ჯერ კიდევ ხდება ეგ ფარულად ამის გადადნობა, სუნი გამოიფქვევა შესაბამისად და ადამიანები წუხან ამის ცუდად გრძნობენ თავს. მოდა იწამლებიან მოკლედ რა ვთქვა, ბუნებრივია. ესე იგი, ვერი არის გრძნობა, რომ არსებობს მაკონტროლებელი ორგანო, რომელიც კაცრად გააკონტროლებს ამითარებას და დაიცავს მოსახლეობის უფლებებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ბიზნესის წინააღმდეგ არა ვართ, უნდა იყოს საწარმოები, ყველა საწარმო საჭიროა, რადგან მუშაობს ის, მაგრამ უნდა აკმაყოფილებდეს ის იმ ტექნიკურად იმ მოთხოვნებს, რომ მისი გამონაბოლქვი და ნარჩენების გამო მოსახლეობას და გარემოს არ მიადგეს ზიანი. აქედან გამომდინარე ეს თემაც არის საკმაოდ სხვაშორის სტრატეგიის ნაწილში, რაც მოგახსენეთ ქალაქის ეკოლოგიური სტრატეგიის ნაწილშიც ესეც არის ჩადებული და იმედი მაქვს, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგმება. ეს არ არის მარტო მერიის მიერ გადადგმული ნაბიჯი, ეს არის ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან აუცილებელი ნაბიჯი გადასადგმელი. რაც შეეხება მარტო ხელა დედის სტატუსს, ნამდვილად სწორია ქალბატონი, რომ არ არსებობს ამ სტატუსის მქონე ადამიანებისთვის ხელშეწყობა და ფიქრობ, რომ ეს უნდა გაჩდეს. ჩვენ მიმჯერ ლებთ ქალთა საბჭო შეიქმნა სათბილისის საკრებულოში, არის ეს გენდერული თანასწორობის საბჭო, რომელიც ასევე მუშაობს, რა თქმა უნდა, ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვაზე. ჩვენი კომისიის აქვევიტრო, ჩვენი კომისიის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო თბილისის მერიაში შექმნილიყო ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვის საკოორდინაციო ცენტრი და წინა წელს ვერ მოხერხდა ამ ცენტრის შექმნა და ვიმედოვნებ, რომ წელს მაინც მოხდება. ვინაიდან არასამთავრობო სექტორი, დონორი ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ ამ მიმართულებით, რაღაცა შეკრული იყოს ეს საქმიანობა, იყოს პოლიტიკა და სწორი სტრატეგია ჩამოყალიბებული და განხორციელდეს ეს ღონისძიებები. ამდენად აი ამ სწორად ამ წრეში განიხილებოდა აუცილებლად დადგებოდა საკითხი მარტოხელა დედის სტატუსთან დაკავშირებით. მრავალშვილიანების სტატუსიც არ გვაქვს ასე. ანუ დემოგრაფიული ხაზი თუ გაჩდება ბიუჯეტში, მარტოხელა დედის დახმარებაც აუცილებლად შევა იქ და ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ სულ მოკლე ხანში მე შევხვდები დემოგრაფიული განვითარების ასოციაცია თუ ცენტრი ხელმძღვანელს ქალბატონ თამარ ჩიბურდანიძეს და სწორედ ამ თემებზე გვექნება საუბარი. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით, გისმენთ. დიდი მადლობა, რომ თქვენ არსებობთ, ჩემო ქალბატონო გულიკო და თქვენ ყოროთ. ძალიან დიდი მადლობა. ახლა მე მინდა რა გითხრათ 1-2 ოდის სიტყვით. ჩვენ ვცხოვრობთ გლდანში, მე7 მიკრორაიონში, საერთო საცხოვრებელი ორიონში. ნეტა მობრძანდეთ, გაუსაზრით იმ მდგომარეობა გვაქვს ენკოლოგიურად. მე ვარ მეორე ჯგუფის ინვალიდი. 22 წელიწადია მე კერძოდ გლდანში ვცხოვრობ და 7 შვილის დედამ ვერ მივაღწია იმ მიზანს, რომ ჩემთვის ბინა მოეცათ. ორი ბიჭი მყავს, მე მეორე ჯგუფის ინვალიდი ვარ. სამი თვეა ქმარი მომეკვდა, სიცივით ვიხრჩობით ხალხი. გაზი ჩვენ არა გვაქვს, გაუსაზრით იმ მდგომარეობა გვაქვს. არანაირი ყურადღება ჩვენ არა გვაქვს და მინდა რომ თქვენ ვინმე გამოგზავნოთ, რომ ჩვენი მდგომარეობა შეისწავლოთ, უკიდურესი მდგომარეობა. დასაბანი ჩვენ არა გვაქვს. აბსოლუტურად რა. ქალბატონო, მე გთხოვთ, რომ არ გათიშოთ ყურმილი და ეთერს გარეთ ჩვენს პროდიუსერს დაუტოვოთ თქვენი კოორდინატები, ტელეფონის ნომერი და ქალბატონ გულიკო აუცილებლად მიექცევს ამ პრობლემას ყურადღებას. დიახ, მოუნახულებ აუცილებლად ქალბატონს, 7-7-ის დედა, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი მსახურავს ჩვენგან ყურადღებას, რომლებიც ამ მდგომარეობაში არიან, მით უმეტეს მრავალშვილიანი დედები. ქალბატონ გულიკო, ფაქტიურად თქვენი სამაჟორიტარო ოლქი ითვლება გარეუბნად, როგორც ჩვენ ვიცით, და ზოგადად გარეუბნების განვითარებასთან დაკავშირებით რა ხედვები და რა ინიციატივები გაქვთ? დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის. ეს ჩემი სამაჟორიტარო ოლქი ნამდვილად გარეუბანია, მაგრამ არის
არის თბილისში სხვა გარეუბნებიც, ხო, ყველა მიმართულებით. გარეუბნები, თუ კი ჩვენ მივახცეთ იმას, რომ გარეუბნები ცხოვრობენ ღირსეულად, მაგას ინფრასტრუქტურულად, კულტურულად, სოციალურად, მაშინ გამოს რო ქალაქი ქალაქი კარგად და სწორად ვითარდება. ამიტომ გარეუბნების განვითარებასთან დაკავშირებით მე მაქვს ჩემი ხედვები და ასევე ბატონ დავით ნარმანიასაც აქვს და ქონდა ეს ხედვები, როცა წინასწარჩეულოდ მან გააკეთა აქცენტი სწორედ ამ გარეუბნებთან დაკავშირებით, რათა მოწყობილიყო ინფრასტრუქტურა, კერძოდ გზების პრობლემა, მაგრამ ახლა შემდგომი ნაბიჯებია გადასადგმელი 2016 წელში. ფაქტობრივად გზების როგორც აღნიშნეს დასაწყისში, გზების დიდი ნაწილი გააკეთდება, ძირითადად დიდი ნაწილი. მაგრამ სხვა პრობლემებიც უდგათ, საკანალიზაციო პრობლემები აქვთ. აქვთ პრობლემები კულტურული და სპორტული დაწესებულებების. ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა იყოს აუცილებლად მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრები, სპორტული კომპლექსები. ჩემ სამარტო ოლქში ლილოს დასახლებაში ახლა გაიხსნა ახალი სპორტული კომპლექსი და ეს იყო ძალიან სერიოზული სადაო ტერიტორიაც, შენობაც და ჩვენ მივახციეთ იმას, რომ თბილისში ერთ-ერთი, ანუ საერთოდ საუკეთესო საჭედაო დარბაზი გვაქვს. ამდაგვარად მოთხოვნილება არის ამისი გარეუბნებში და ეს არის აუცილებელი. ანუ რა ჭირდება გარეუბნებს? გზა, ეფექტური საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ამის პრობლემა დღეს ჩვენ გვიდგას და იმედი გვაქვს, როდესაც შემოვა ახალი ავტობუსების ეს ეტაპი დაიწყება ალბათ დაახლოებით გაზაფხულზე და გამოსწორდება ვითარება გარეუბნებში ტრანსპორტის მომსახურების. დღეს არის ძალიან ძიმე მდგომარეობა. მიხვათ იმისა, რომ ჩვენ მოვახერხეთ და გავზარდეთ ინტერვალი ღამის საათებში, დავამატეთ ეს ხაზები, მწყობრიდან გამოდიან ავტობუსები და ხშირ შემთხვევაში 15 წუთის ნაცვლად მოსახლეობას ლოდინი უწევს ნახევარი საათით და ზოგჯერ მეტიც. აქედან გამომდინარე სატრანსპორტო პრობლემა არის ქალაქში. საჯარო ტრანსპორტი, იმდენად მუნიციპალური ტრანსპორტი ისეთი მომხიბვლელი უნდა იყოს, იმდენად ეფექტური უნდა იყოს ის და ხელსაყრელი, რომ ადამიანებს სურვილი ქონდეთ, რომ ისარგებლონ ძალიან ხშირ შემთხვევაში მუნიციპალური ტრანსპორტით. ამით გამოთავისუფლდება საცობების პრობლემასაც ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, შეამცირებს. და ველოდები ჩვენ გაზაფხულზე ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ გაზაფხულზე შემოვიდეს ახალი ტრანსპორტი. რა თქმა უნდა, ქალაქს იმ ბევრად ძალიან ბევრი ავტობუსი ჭირდება, მაგრამ გარკვეული რაოდენობა პირველ ეტაპზე იმდენი იქნება, რომ ჩვენ დავამატოთ გარეუბნებში ეს პრობლემა მოხსნათ. ანუ გარეუბნების განვითარებას ჭირდება, აქვს ასე თქვა, ჩვენ გვაქვს მიმართულებები ჩამოყალიბებული, მაგრამ ამას უნდა მიუყვეთ ჩვენ აუცილებლად და მიუყვანოთ ბოლომდე, როგორც ინფრასტრუქტურულად უნდა იყოს მოწესრიგებული, ისე კულტურული და სოციალური გარემო, ეკონომიკური გარემო. ჩვენ სამეტოლოგში ორი მნიშვნელოვანი ობიექტი გაიხსნა, დომინო, ეს პოინტი არის, აი გზებთან დაკავშირებით, მაგალითად ქიზიყის ქუჩაზე მილიონ ლარს ვდებთ ახლა იმისათვის, რომ ქიზიყის ქუჩა გაკეთდეს და იქ არამარტო მოსახლეობის ის ნაწილი დაკმაყოფილდეს, არამედ არის საშუალება საინვესტიციო გარემო იქნება ამით, ხო? ამიტომ ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, საკანალიზაციო, სანიაღორე გზები არის მნიშვნელოვანი, რათა გარეუბნებში გაჩნდეს საინვესტიციო გარემო. კიდევ ერთი მაყურებელი ყოს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, დიდი პატივისცემით ქაბატონო გულიკო. იცით რა მაინტერესებს რა უნდა გითხოთ? მე ვცხოვრობ ვარგეთში, ჯავახეთის ქუჩაზე და მე ამ რო გამოყო თანხები და სარემონტო სამუშაოები დაიწყეს სადარბაზოებში. დაიწყო აგვისტოს შუა რიცხვებში. მიქვატოვეს ასე ერთი თვეა უკვე უკაცრავად და ეს სარემონტო სამუშაოების ნაგავი ხო გატანილია სადარბაზოებთან ყრია. ეს მილები გაზის ჩამოგნიჯეს, წასული ეს კომპანია ვერ გავიგებინარი, თავმჯდომარე შევეხმიანე, გამგეობა შევეხმიანე, მერია შევეხმიანე, საავარიო სამსახურში დავრეკე. ესე იგი არანაირად ყურად ანიღებენ არაფერს, ყვირივარ ვარეთან ბავში, მეზობლები გაგიჟებულები არიან. დაიწყო წვიმები, ისევ ჩამორეცხა ეს. რას აკეთებენ, არ ვიცი, აი იქნებ დამაკვალიანოთ რა ვქნა, როგორ მოვიდეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. კარგი იქნება, რომ მოქალაქემ დატოვოს თავის კოორდინატორები და ზუსტად გვითხრას, რომ რომელ კორპუსთან არის ეს ვითარება. კორპუსში ამხანაგობები ახორციელებენ პროექტებს. ამხანაგობები ხელშეკრულებას უდებენ რომელიმე კომპანიას სახურავის დაფინანსებაზე. ჩვენ ვიცით, რომ ამხანაგობის იციან მაყურებლებმა, ამხანაგობების პროექტები არის სახურავებზე, სადარბაზოების შეკეთება, წყალგაყვანილობა, ლიფტი,
ასე რომ ეს არის ამხანაგობების პროექტი. ამხანაგობის თავმჯდომარის ხელმოწერის გარეშე ვერც ერთი კომპანია ბუნებრივია ვერ შეასრულებს ვერანაირ სამუშაოს. აქ მერია არაკეთებს გამგეობა. გამგეობიდან ხდება დაფინანსება, მაგრამ ასრულებენ კერძო კომპანიები, რომლებსაც ხელშეკრულებას უდებენ ამხანაგობის თავმჯდომარეები. ამიტომ მოქალაქემ უნდა გაარკვიოს ამხანაგობის თავმჯდომარესთან. თუ ამხანაგობის თავმჯდომარე მალავს ამ ინფორმაციას, ან არ აქვს ინფორმაცია, მაშინ სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე. და დიდი ალბათობით ამხანაგობის თავმჯდომარემ იცის, რომელი კომპანია ბუნებრივია მას ხელმოწერის გარეშე ეს არ შედგებოდა და არსებობს შემდეგ ხელშეკრულება. და იმ ხელშეკრულებაში წერია რა ვალდებულება აქვს ამ კომპანიას სადარბაზოს რემონტთან დაკავშირებით. თუ კი მიტოვებული აქვს არასრულებს სამუშაოს, მაშინ შესაბამისი სანქციები უნდა დაეკისროს. არსებობს ზედამხედველობის სამსახური, თუ გარეთ გამოყრილი ეს მოჭრილი მილები და ასე შემდეგ, შესაბამისმა ორგანომ სამსახურმა უნდა უზრუნველყოს შესაბამისი ღონისძიების გატარება. ამ დაგვარად მოქალაქე დაუსვა საკითხი თავის სამხანაგობის თავმჯდომარეს. რამდენიმე წუთი დაგვრჩა, ამიტომ აუცილებლად მინდა გითხოთ არჩევნებზე. ხვალ საგარეჯოში და მარტვილში ტარდება შუალედური არჩევნები. თქვენი თანაგუნდელი ციხებს მონაწილეობას, როგორია თქვენი მოლოდინი და როგორ ემზადება კონკრეტულად რესპუბლიკური პარტია მარჩევნებისთვის? დიახ, ქალბატონი თამარ ხიდაშელი იყრის საგარეჯოში კენჭს, ის არის კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი და კონკრეტულად ამ კოალიციაში შემავალი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი. ქალბატონი თამარი არის ძალიან კვალიფიციური კადრი იმისათვის, რომ მან დაიკავოს პარლამენტარის ღირსეული ადგილი. ის არის იურისტი გახლავთ, აქვს საკმაოდ დიდი კვალიფიციური გამოცდილება, იყო იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე და მისი სახით ნამდვილად კარგი შენაძენი იქნება პარლამენტისათვის. ათე პარლამენტი მოგეხსენებათ არის საკანონმდებლო ორგანო და პარლამენტარებს უწევთ კანონშემოქმედებითი მუშაობები. ძალიან სერიოზული მუშაობა გაწია მას საგარეჯოში. საგარეჯო ის მას არ იცნობდა, მაგრამ საგარეჯომ გაიცნო. მე მქონდა შესაძლებლობა გუშინ გავსაუბრებოდი საგარეჯოლებს და ისინი არიან ძალიან კეთილად განწყობილი ქალბატონ თამარის მიმართ და რას თავარია, მათ ჯერავთ და ენდობიან მართველ ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას და ამიტომ მე იმედიანად განწყობილი დარწმუნებული ვარ, რომ ხოლმე ჩვენი კანდიდატი გამოიმარჯვებს. მადლობა გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის, წარმატებას გისურვებთ თქვენ და თქვენს კანდიდატსაც. მადლობა თქვენ, მადლობა ტელემაყურებელს. მაყურებელ, შევასწავლოთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას, ჩვენი სტუმარი იყო თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, საკრებულოს ადამიანის უფლებათა და ცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე გულიკო ზუმბაძე. ორ შაბათამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.